დავიწყეთ მისდამისდე თბილისი 2025 შესარჩევი კასტინგები, ოფიციალურ გვერდზე შეგიძლიათ მომწეროთ. ძალიან მაგარი სიახლეები გვექნება წელს კონკურსზე, ძალიან მაგარი ჟურის წევრები, საოცარი ჟურის თავმჯდომარე გვეყოლება, ვარსკვლავს შოუ გვექნება და ავრჩევთ დედაქალაქის მთავარ სახეს გოგონა და ვაჟს, როგორც უფროს კატეგორიაში, ასევე უმცროს კატეგორიაში. ძალიან დიდი მადლობა ყველა იმ ადამიანს, ვინც პროექტს და კონკურსს უდგას გვერდით და ძალიან მალე დავაანონსებთ ძალიან კარგ სიახლეს. იცვლება სტაფი, იცვლება ხელმძღვანელობა, იცვლება მენეჯმენტი და ასე შემდეგ. სულ რამოდენიმე საათში უკვე დავახსახელებთ ყველაფერს. რა თქმა უნდა, კრეატიული ხელმძღვანელი და ორგანიზატორი ისევ გახლავართ წელს მე და გენერალური პრეზიდენტი ქალბატონი ლანდა მასურია, მისდამისდე თბილისის და სასწაული პრიზები გვექნება. აი, მე მეგონა, რომ გზა შემეშალა და დასავლეთისკენ მივდიოდი და თურმე თბილისში მივდივარ. ნეტო ფალიაშვილზეც ესეთი ამბები არის დატრიალებული.